საქართველოს აჩნების ჩუღურეთის რაიონის მობილური ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი გოგოხია სოდმა სპეცოპერაციის შედეგად დააკავადეგი ამდრომდე მოდული შენობაში რჩება. გოგოხიას ნარკოტიკის მოხმარება შენახვაში ადანაშაულებენ, თუმცა მისთვის ბრალი ჯერ არ წაუყენებიათ. გიორგი გოგოხიას ადვოკატის განცხადებით მისი დაცვის ქვეშ მყოფი უდანაშაულოა და ნარკოტიკის სწორედ სამართალ დავცველებმა ჩაუდეს. ქართული ოცნების წევრ გიორგი გოგოხიას მეუღლე მოულოდნელ დაკავებაზე საუბრობს. ყვება რომ ქმარ სახლში ელოდებოდა, თუმცა მის ნაცვლად შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები მივიდნენ და სახლი მთლიანად გაჩხრიკეს. ლია სამხარაძე აცხადებს, რომ მისი ქმრის ჯანმრთელობის მდგომარეობა არასტაბილურია. გოგოხიას რამდენიმე მიკროინფარქტი აქვს გადატანილი. იგი დაკავების დროსაც თუდად გახდა, თუმცა მოთხოვნის მიუხედავად ექიმს არ გაუსინჯავს. მოვიდა 4 პიროვნება შინაგან საქმეთა, უნდა შევამოწმოთ თქვენი სახლიო. რასთან დაკავშირებით მეთქი და თქვენი მეუღლეო დაკავებულიო. ისაა რა ქვია, ნარკოტიკზეო. და ეს არის აბსურდი. ჩემი მეუღლე ნარკომანი და არ არსებობს. ქართული ოცნების წევრი გიორგი გოგოხია ახლობელთან ერთად ნაძალადევის რაიონში ვინმე შმაგი გაჩეჩილაძის სახლში მიიწვიეს, თუმცა სახლში მათ არავინ დახვდა. 15 წუთში კი სამართალ დამცველებმა მათ ასაყვანად სპეცოპერაცია განახორციელეს. როგორც გოგოხიამ თავის ადვოკატს განუცხადა, მას შპრიცი ჯერ ჯიბეში ჩაუდეს, შემდეგ კი ნივთმტკიცების სახით ამოიღეს. ძალიან საეჭოა ფაქტი აყვანის, რადგანაც გიორგი გოგოხი არ უნდა ყოფილიყო ფიზიკურად იმ ადგილზე, სადაც მოხდა აყვანა. სამსახურის იქ გაჩენა არის თვითონ საეჭვო, რადგანაც მისვლის ადგილზე 15 წუთში მოხდა მისი აყვანა. ქართულ ოცნებაში პოლიტიკურ დევნაზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ მსგავსი შემთხვევები ყოველდღიურად მატულობს. ადამიანს აი ესე უტიფრად ჩაუდეს ჯიბეში შპრიცი, ამოღეს და უთხრეს, რომ თქვენ გაკავებთ, აი ამ ბრალდებით. და მან მიიღო ტენდენციის ხასიათი, მარტო ბოლო ორი დღის განმავლობაში ეს არის 200-ი საქმე, მაგრამ თუ მთლიანად ავიღებთ, რა ხდება, ხო, დაჯარიმებები, სამსახურიდან გაშვებები, ესეთი ნარკოტიკების ჩადებები, ავტომანქანების გადაყვანები საჯარიმო მოედანზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იძლევა ძალიან ძიმე სურათს. გოგოხია თავს დამნაშავედ არცნობს და დუმილის უფლებით სარგებლობს.